სიზმარი. ერთი გოგონას ისტორია, რომელიც სხვადასხვა სამყაროში მოგზაურობს, მხატვარმა ნათია ბოლქვაძემ ერთ სერიაში მრავალფეროვანი პალიტრით გააცოცხლა. არის საინტერესო თითქოს ამ გოგონამ დაიძინა და ეს სიზმარში იყო თან არ იყო სიზმარში. საინტერესო ამბები არის, ოკი ბავშვობის მოგონებებიც არის, პატარ-პატარა სიხარულები არის და რაღაცა სასიხარულო ამბებით არის ძირითადად სავსე. ფრიდა კალოს ესთეტიკით შთაგონებული ავტორი ფანტაზიას სრულ თავისუფლებას ანიჭებს და მხატვრული ენით სრულიად სხვა განსაკუთრებულ სამყაროს ხატავს. მისი ფერების პალიტრაც მრავალფეროვანია და თავს არასდროს ისხუდავს. ეს გოგო ძირითადად ერთი და იგივე გოგო არის და გავს ერთმანეთს და შეიძლება იყოს და მეგობარი ჩემი ან ვინმე ან ახლობელი ადამიანი თუნდაც მე ვიყო, მაგრამ საერთო სივრცეში მაინც აიკითხება როგორც ფრიდა. ექსპოზიციაზე განსაკუთრებით საყვარელი ნამუშევარიც წარადგინა. ძველი სახლი, ასე ქვია ამ ნახატ, რომელიც ბავშვობასთან, გულწრფელ ემოციებთან და უამრავ საინტერესო თავგადასავალთან ასოცირდება. მართლა არსებობდა ესეთი სახლი, ჩვენი ბავშვობის სახლია, სახლი 44 იყო ნომერი და მითითებულია და ძალიან საინტერესო ცხოვრება და ბავშვობა ქონდა როგორც ყველა ჩვენთაგანს. ფიგურირებს სამი გოგო, სამი ბავშვი, აი ჩვენ ვიყავით სამი გოგოები, სამი დები ვართ, ყველაზე პატარა მე ვარ. ეს არის სხვენის ისტორია, სადაც მოწყობილი მქონდა სათამაშოები და სახლობანა როგორც ყველა გოგო თამაშობს და ერთობა. არის ჩემი სახელოსნოს ამბები, სახლთან ახლოს ქონდა სახელოსნო, ეს არის სახელოსნო. ეს არის ზამთრის ამბები მოთხრობილი, ღუმელი და კატა, რომ კატა ყოველთვის ყავდა სახლში და ძალიან ის იყო ჩვენი ბავშვობის მოგონების ნაწილი. კიდევ თუ აი ეზოს ამბები არის გარეთ, კიდე აკუკუმალობას ამბავია და სხვადასხვა ძველი ბავშვური თამაშები მაქვს ჩაწერილი ძირითადად, რომელიც ჩვენს დროში და ჩვენს ეპოქაში იყო ძალიან აქტუალური ახლანდელი დროისგან განსხვავებით. ნათია ბოლქვაძისთვის ეს რიგით მეორე პერსონალური გამოფენა. ექსპოზიცია ჯერ ბათუმელმა დამთვალიერებელმა იხილა. ახლა უკვე მისი ნახვის საშუალება თბილისში, გალერეა გამრეკელში მის სტუმრებსაც ეკნებათ. თვითონ ნათია ბოლქვაძის ხელოვნება ძალიან მრავალფეროვანი არის. კოლაჟების და ფერწერის გარდა ის ქმნის არატრადიციული გამომსახველობითი ფორმებით ობიექტებს და ოფიცი დანიშნულების საგნებს, რომლებიც გადაიქნება ხელოვნების ნიმუშებად. ამ სერიას, ასე ვთქვათ, თან ახლავს ავტორისეული მინაწერები, რომელთაც ნათია ცდილობს რაღაცნაირად შევიდეს კონტაქტში დამთვალიერებელთან. ექსპოზიციის ნახვას თბილისელი დამთვალიერებელი 10 დეკემბრამდე შეძლებს, რის შემდეგაც 20 ნამუშევრისგან შექმნილი სერია საქართველოს სხვადასხვა ქალაქში და ქვეყნის საზღვრებს გარეთ იმოგზაურებს.